მადლობა. მადლობა, გაზი გაუშვესო. აქ მოქალაქეები ამბობენ და ყვამს ხედავთ ჩვენს რუსთაველის გამზირზე, იქ სადაც ჩანდა რუსუდან. კი, კი, მორიგ ჯერზე მოხდა გაზის გაშვება პირდაპირ ეთერში. ჩანდა და ეხლა თქვენ ხედავთ აი ამ კადრებს. დროებით უკან გამოდიან. გენელი, აი თუ არ არის ახალგაზრდები საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ ძალა, პოლიტიკური ძალა, რომელიც მთელი წინასაარჩევნო პერიოდი რომელმაც ააგო იმაზე, რომ მე ვარ მშვიდობის გარანტიაო, აი ეხლა ეომება საკუთარ მოსახლეობას, საკუთარ ახალგაზრდობას დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე. წარმოუდგენლად ცუდად იყო უამრავი ადამიანი, რომელიც დაზარალდა გაზის კაფსულების როლის შედეგად და ყვებიან იქ მყოფი ადამიანები, რომ ეს იყო არნახული წვა, ანუ ინტოქსიკაცია მიიღეს მათ. სხვათა შორის რუსთაველზე შეკრებილი აქციის მონაწილეები ძალიან დიდ ნაწილს დასჭირდა დახმარება სწორედ აი ამ ხუთავი აირის გამო და არა მხოლოდ გაზის გამო.